საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად. მოგესალმებით, კონსუმენტ პიკის საათს. სტუდიაშია დავით პაიჭაძე, ჩვენი სტუმარია იოსებ ბარჩოძე, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი და ხვდებით ჩვენი საუბარი დღეს დაუკავშირდება რამდენიმე ეკონომიკურ საკითხს, არც თუ ჩვილში მოქცეულს, მაგრამ აქტუალურს. გამარჯობა ბატონო სოსო, მადლობა მოგზაურობისთვის. საღამოს პიკის საათი. აქ არ არსებობს ტაბუ და აკრძალული საკითხები. საღამოს პიკის საათი. უსმინე, ჩაერთე, ელაპარაკე, იკამათე. ცოცხალი საუბარი, ცოცხალ თემებზე. საღამოს პიკის საათი. ყოველდღე 6:10 წუთზე, შაბათ-კვირის გარდა. საზოგადოებრივი რადიო FM 102.4. დავიწყოთ პიკის საათი. ჩვენი ნომრები დასაწყისში 240-942-240-942-942 radio1.gg ჩვენი ინტერნეტ მისამართი, აქ პიკის საათს უყურებთ და უსმენთ, როგორც პირდაპირ ეთერში ისე ჩანაწერს და FM 104 ჩვენი სიხშირეა რადიოში. კიდევ ერთხელ ნომრები 240-942-240-942 და გვინდა დავიწყოთ ჩვენი საუბარი საკითხით, რომელიც კარგახანია დღეს ეს რეგში დგას, უბრალოდ ტალღოვანი აქტუალურობა ახასიათებს. ხან ძაფრად აქტუალურია, ბოდიშს მოვხდი ამ სიტყვისთვის, ისტერიულობამდე აქტუალისტება ხოლმე, ხანაც ადამიანებს ის ავიწყდებათ. საქმე ეხება მიწასთან დამოკიდებულებას, მიწის როგორც საკუთრების ობიექტისადმი დამოკიდებულებას და ამ ხრივ გადადგმულ ნაბიჯებს. 4 წელიწადზე მეტი ხნის წინ გადაწყვიტა საქართველოს ხელისუფლებამ, ასე ვთქვათ, მიეხედა მიწის საკითხისთვის და შეეტანა არსებითი ცვლილებები სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონში. ჩვენ გვახსოვს, რომ 2017 წლის დასაწყისიდან ამ საკითხმა შეიძინა ახალი განზომილება, მოქალაქეები, მოქალაქეთა ჯგუფები, უფრო პოლიტიკურად აქტიური ჯგუფები, სრულიად გარკვეული ორიენტაციის, ითხოვდნენ კონსტიტუციაში ასახულიყო პრინციპი, რომ მიწა არ შეიძლება გაიყიდოს უცხო ქვეყნის მოქალაქეებზე და საქართველოს ხელისუფლება სიტყვიერად დახვა ამ მოთხოვნილებას, ამ მოთხოვნას. Ну, საბოლოოდ როცა მიიღებენ ამ კონსტიტუციას, ნახავ ზუსტად რა ეწერება იქ, იმიტომ რომ კიდევ არ ვიცით კარგად. მაგრამ ერთი ის მოახერხეს, რომ მორატორიუმი გამოაცხადეს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთებზე საკუთრების უფლების შეძენაზე. ეს წელს მოხდა და ახლა ვიგებთ, აი სულ ამ დღეების ამბავია, რომ ამ მორატორიუმში გამონაკლისებს აწესებენ. ახლა თუ მორატორიუმზე გამონაკლისებია, ის მორატორიუმი აღარ არის, ხო? გამონაკლისების არსი კიდე რა არის? საქართველოს მთავრობას ანიჭებს დისკრეციულ უფლებამოსილებას, ან საქართველოს მთავრობას შეუძლია ეს უფლებამოსილება ან გამოიყენოს, ან არა, მაგრამ აქვს, რომ მიიღოს გადაწყვეტილებები მორატორიუმიდან, რა გამონაკლისი შეიძლება იქნას დაშვებული. და მეორე, მორატორიუმი არ გავრცელდება გარდამავალ ეტაპზე ბანკებსა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ანუ იმ ორგანიზაციებს, რომლებიც კრედიტებს გასცემენ. მოდი ახლა ჩვენ თუ შეიძლება ავხსნათ აი ამ ნაბიჯების, ამ ბოლო გადაწყვეტილებების არსი. ჯერ დაჩემება იმის, რომ მორატორიუმი გამოაცხადო და აკრძალო მიწის საკუთრებაში გადაცემა და მერე დაუშვა გამონაკლისი იმისათვის, რომ ამით ისარგებლონ ბანკებმა და მიკროსაფინანსო ორგანიზაციებმა. Ну, тема არის უაღრესად აქტუალური, იმიტომ რომ მიწა არ არის ჩვეულებრივი დოვლათი, სიკეთე. ის განსაკუთრებული დანიშნულების დოვლათია, რომელიც არის პირობა როგორც ეკონომიკური კვლავწარმოებისათვის, ისე ამ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ეთნოსის კულტურული და ყოფითი პირობების კვლავწარმოებისათვის. ეს ხარში გამოკიდებული ერი არ არსებობს, ესე იგი 20 საუკუნის მანძილზე ებრაელები მოწყვეტილი იყვნენ თავიანთ მიწერ ისტორიულ ბიბლიურ სამშობლოს, მაგრამ მერე მაინც მოახერხეს თავიანთი სახელმწიფოებრივი ფორმირება. ამიტომ
მიწისადმი ამა თუ იმ ეთნოსის მიკუთვნება და მიმაგრება არის ეს ერთ-ერთი ფუნდამენტური საკითხი. ამიტომ, როდესაც დგება საკითხი, უნდა იყოს თუ არა მიწა პირდაპირ გაყიდვის ობიექტი, აქ ყოველ შემთხვევაში უნდა იყოს ქვაკუთხედში, უნდა გვახსოვდეს, როგორც მათემატიკაში ერთ-ერთს და ერთს ვიმახსოვრებთ, რომ პირდაპირ გაყიდვის ობიექტი, რა თქმა უნდა, საბაზო ეკონომიკის პირობებში ის უნდა იყოს, მაგრამ ამა ხელი არ უნდა შეუშალოს გრძელვადიან პერსპექტივაში ამ ტერიტორიაზე მაცხოვრებელი ყველა ერისა და ეთნოსის წარმომადგენლისთვის, ნორმალური მოქალაქეებისთვის, არსებობისა და განვითარებისთვის პირობების არსებობას. ესეთი მიდგომა უნდა იყოს. დანარჩენ უკვე არის თქვენ დეტალები და ხშირად ესეთვის პოლიტიკური ძალა, რომელიც მოდის ხელისუფლებაში თავისი სამრეკლოდან, თავისი გადასახედიდან, ცდილობს აი ეს პრინციპი მოარგოს საკუთარ შეხედულებს, ან პირიქით საკუთარ შეხედულებები მოარგოს ამ ზოგად პრინციპებს და აქედან მოდის მერე ინტერესთა დაპირისპირება. როდესაც თქვათ უფრო მეტად არის წარმოდგენილი საბანკო სექტორის ინტერესები თქვათ ხელისუფლებაში, რა თქმა უნდა, ის ყოველთვის იზრუნებს ლობისტურ კუთხით საბანკო სფეროს ინტერესების დასაცავად. მე მახსენდება 80-იან წლების ბოლო, როდესაც საბჭოთა კავშირში ლიბერალიზაციის ნაბიჯები გადაიდგა და დაიწყო პირველი საქონლის შემოტანა გატანა სოფლის ქვეყნებიდან, ერთმა რო იტყვიან სარკაზმით დაწერა: თუ შეიძლება მომეცით იჯარით საბჭოთა კავშირის საზღვის 1 მეტრი. და მე ვიცი როგორ ვიმოქმედო, ესე იგი საკმარისი 1 მეტრი იჯარით იქნეს გაცემული და 1 მეტრის მეშვეობით შეიძლება ძალზე ბევრი დოვლათის ხელგვარი სახელმწიფოებრივი კონტროლისა და აღრიცხვის გარეშე მოძრაობა განხორციელდეს ორივე მიმართულებით. 1 მეტრი თელისასტოს გაყოლებაზე უნდა და 1 მეტრი. ხო. ესე იგი იმის თქმა მინდა, რომ ყოველგვარი გამონაკლისი შეიცავს ძალზე ბევრ წყალქვეშა რიფებს და ამას შეიძლება არასასურველი შედეგი მოიტანოს. Но в любом случае ეს პოლიტიკური საკითხია და მიუხედავად იმისა, ეგ იქნება მიღებული თუ არა პარლამენტის მიერ, ეთქვენ საზოგადოებაში კონსენსუსი ფიქრობ кайხანს არ იქნება აღნიშნულ თემაზე. რა ეფექტს ისახავს მიზნად მთავრობის ეს ნაბიჯი? უბრალოდ იმას კი გეკითხებით, მთავრობა რას ფიქრობს, რას გამიზნავს? თქვენი აზრით რა ეფექტი შეიძლება ამან მოიტანოს? მთავრობის მიზანი რა არის? რომ წაახალისოს ინვესტიციები საქართველოში და საბანკო სექტორს გაუჩინოს გარკვეული სტიმულები იმისათვის, რომ მან გასცეს კრედიტები და ამ შემთხვევაში გარკვეულწილად გარანტიების სახით იყოს ჩადებული ის მიწა, რომელიც არის იურიდიული ან ფიზიკური პირების კუთვნილებაში. სხვა რა გარანტია უნდა მისცეს? უფრო არსებითი, უფრო მყარი, თქვათ, გლეხმა, ფერმერმა ამ სხვილი, თქვათ, პლანტაციის მეპატრონე იმისათვის, რომ აიღოს კრედიტი და განავითაროს თავისი მეურნეობა. კი ბატონო, მაშინ ახლა შევხედოთ სხვა საკითხს, სხვა პრობლემას, ან მიწის ღირებულებას საქართველოში. და სასოფლო-სამეურნეო მიწის ღირებულებას, რომელიც ხშირ შემთხვევაში შეიძლება არ შეედაროს არასასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მქონე იმავე ფართობის მიწის ფასს ამ ქვეყანაში, ურბანული დანიშნულების მიწის ფასს. როგორ უნდა აუწიო ახლა სასოფლო-სამეურნეო მიწას ფასი? მე თავისუფლებას მივცემ ნელ-ნელა რამდენიმე რიცხვი მოიყვანო, მაგრამ მოდი ჯერ მაინც ეს კითხვა რაც დავსვი, რა მანქანებით, რა მექანიზმებით, რანაირად უნდა მოახერხო ის, რომ მიწას რა ფასიც აქვს და ეს არის ფასი, რომელსაც მისი მფლობელი განსაზღვრავს, ხო? კი, სახელმწიფო პირობითად ადებს, ვთქვათ, ადგილმდებარეობის მიხედვით კვადრატულ მეტრს რაღაცა პირობით ფასს, რა. მაგრამ თუ კი მიწას სახელმწიფო კი არ ყავს მფლობელად, თამად კერძო მფლობელი ყავს, ის კერძო მფლობელი როგორც საჭიროდ გათვლის, ჩათვლის, ისე გაყიდის. Ну, кай, ვთქვათ, საქართველოს მოქალაქე კერძო მფლობელი საქართველოს მოქალაქეს სხვაზე ვიღაცას. ასე რომ მოკლედ ჩემი კითხვა ეგ არის, რა. მთავრობა შეუძლია გაატაროს პოლიტიკა, რომელიც მიწის ფასს ასწევს? რა თქმა უნდა, მთავრობა შეუძლია ბევრი ნიშნის მიხედვით გაატაროს ესეთი ღონისძიებები, რომლებიც
არამარტო გაზრდა. ფილოსოფიაცო გაჩნია რა. გაჩნია. ახლა მე დავიწყებ ძალიან მარტივი მაგალითი, როდესაც რატო დავსვი ეს კითხვა, მოდი იმასაც გავმარტავ. თქვენ ძანეთ მე ასე გავიგე თქვენი პასუხი. რომ თავის ეს ნაბიჯი გამიზნულია იმისკენ, რომ სასოფლო სამეურნეო სფეროში დასაქმებული ადამიანი თუ მოინდომებს რაღაც კრედიტის აღებას მისი მეურნეობის განვითარებისთვის, მან როგორც რესურსი, როგორც აი თავდები, შეიძლება მიწა ჩადოს ამ კრედიტის ანგარიში და სამისოთ ეს მიწა რაღაც უნდა ღირდეს, ხო? რა თქმა უნდა. აი გარ. საერთოდ აი ეს ჰიპოთეტიკური ვარიანტი რო დავუშვათ, რომ საერთოდ თქვათ მიწა არ ყოფილა ჩადებული, ყიდვა გაყიდვის ობიექტი არ გამხდარა და მისი მდგომარეობა სტატუსკო არის თქვა უცვლელი წლებისან 10 წლების მანძილზე, რაც სინამდვილეში მართლა ახლოს არის ჭეშმარიტებასთან საქართველოს რეალობიდან გამომდინარე. ახლა რა ხდება, როდესაც ეკონომიკა ზოგადად ვითარდება, ეს იქნება მრეწველობა, მომსახურება, ტრანსპორტი, ტურიზმი თუ ასე შემდეგ. მიხედვით იმისა, თქვენ აბანდებთ თუ არა კაპიტალს სოფლის მეურნეობაში, თქვენი მიწის და საერთოდ სოფლად ამა თუ იმ აქტივის ღირებულება მაინც იზრდება, განკურული ზიარჩევნის პრინციპით მოქმედებს. გახსოვთ ალბათ 90-იან წლებში ზოგიერთ ქალაქში 60-იანი ბინა ხიდა 500-დან $1000-ამდე. მას შემდეგ რეტყვიანაც გამოსოდა მდგომარეობა, წყალმომარაგება, ელექტრომომარაგება, გზები და ასე შემდეგ, ასე რა თქმა უნდა, კაპიტალიზაციამ გაიზარდა. ასევე გვინდა, გვინდა მიწის კაპიტალიზაცია აუცილებლად გაიზრდება. მიუხედავად იმისა, ჩვენ ვახდენთ თორა ინვესტიციას მას, მაგრამ არის თორა საკმარისი ესეთი ზრდა იმისათვის, რომ ჩვენ კონკურენტუნარიანი გავხდეთ და გლეხობამ თავი დააღწიოს მასობრივ სიდუხჭირეს დაბალ შემოსავლებს. რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი. აგდგება უკვე წინაფლანზე გამოდის, რას აკეთებს სახელმწიფო იმისათვის, რომ მან ხელი შეუწყოს რეთქვიან აგრარული სექტორის განვითარებას. მოდი მან კითხოს უპასუხოთ, თუმცა მსმენელის კითხვაც მივიღოთ. აი მოიმარჯვეთ კითხვა საყურისები. ბადნასოსო, აი ეს გაიგეთ თუ შეიძლება. გამარჯობა. გამარჯობა ბატონო დავითი. გამარჯობა ბატონოსო. ბატონოსო, მე ეგეთანაცებით მაგ საკითხში, რომ მოსახლეობის რაოდენობის გაზი სახელმწიფოში მსუბუქი მრეწველობის და ეს აიბრო-ამერიკული ინვესტიციების შემოსვლის შედეგად, რომლებმა შეიძლება მიწა აიღონ მილიარდით, როგორც ევროპაში დაშვებული და არა ჩამოვიდნენ იმისთვის, რომ ერთი ჩამოვიდეს და უცბად ასი გახდეს. ამ შემთხვევაში შეიძლება იყოს მარტივად და ლოგიკურად იწევა მიწის ფასი, იმით რომ სახელმწიფო, როდესაც ხდება ეკონომიკურად ძლიერი, ეკონომიკურად სახელმწიფოს მიწის ფასი ყოველთვის ზრდის, იმით რომ იქ იზრდება მოსახლეობის რაოდენობა, მოსახლეობის რაოდენობა კიდე ეხმარება სოფლის მეურნეობას, პროდუქციის გადაღებაში და სასოფლო სამეურნეო მიწის ფასი ავტომატურად იზრდება. მაგრამ რა ქნა, როდესაც ხელისუფლება გარი დაკავებული ფატიასლიზაციით და ჩვენთან იძახიან, რომ აზიური ბიზნესი, რომ ლი ჩემოსულია საქართველოსში და ფლობს საკუთარ მაღაზიებს, მას არსებობს მაგალითად, რომ დაიკეტეს შრომის კოდექსი და შემოვიდეს საქართველოსში ეგეთი ფირმა, როგორც არის Nike, Adidas, Puma, რომელსაც შეუძლია საქართველოს აქციების რეგიონში წარმატებულ ბიზნესმენად ამ სფეროში და დაასაქმოს მრავალი ასეულობით და შეიძლება ათასობით ადამიანის რეგიონის ასრეგებლოთ. ასევე უარი თქვის მაგალითად ოცნების თვითონ პარტიის მეწარმეების და მეწარმეების მხრიდან შემოტანილი ინოვაციის, რომელიც იყო ჰოლანდიური ავტოსამშენებლო სამრეწველო ქარხანა კოპიტნარში, რომელსაც ანალოგიური რაღაცა შეეძლო გაეკეთებინა და ესაქმებინა მოსახლეობას. ჩვენ თუ ყველაფერს ამაზე უარს ვითხვი, კიდე ბევრი პროექტებია, რომელიც ხელისუფლებამ ჩააგდო და ვიქნები ფატიაძლიზაციის, როგორც შეგვიძლია თქვა, მსხვერპლი და მათი ინტერესების და ინტრიგების გამტარებელი. როგორ შეიძლება ჩვენი მიწა ის ფასი აიწიოს და რატო უნდა იყოს ჩვენ მაშინ ვალდებულები, რომ პრაქტიკულად დინდას რუსეთუნეობიდან გამომდინარე, რამე თუ ეს მოვლენა ისევ რუსეთის ჩისკვიზია სწავლს, საქართველოს იყოს ევროკავშირის წევრი, მაგრამ გაუბედურებული, გაპარტახებული მათხოვარი ქვეყანა, მიწის გაზრდაში აღარ ვიფიქროთ. ჩვენ თუ ამას არ გავაკეთებთ, ხო ხედავთ, ჩვენი მილიარდები სირაქლემის პოზაში ის გავიდა პოლიტიკნა თქვა, უკაცრავად მე მეტი აღარ მაინტერესებს პოლიტიკა ორი წლის შემდეგ. აი როგორ შეიძლება მაშინ მიწის ფასი ავწიოთ, თუ ყველაფერზე უარს ვიძახით, რასაც ფავაზობს ევროპა და რისი ვალდებულებიც ვართ, რამე თუ ევროასოცირების ხელშეკრულება, პარაფის ხელშეკრულება, ვიზა ლიბერალიზაციას ვალდებულებს, რომ ევროპული კულტურა შემოიტანოთ მუშაობასა და მრეწველობასთან მიმართებაში.
ეს ფაქტიურად ჩამოყალიბებული ეს კითხვა კი იყო პოზიციის და რეთქენ გულის თქმას გულის თქვილის გამოხატულება იყო მე შევსტები გარკვეული ასპექტები შევეხომ ის გამოსვლიდან ზოგადად ის თქმა შემიძლია 90-იან წლების გასაგები მიზეზების გამო ვიდრე 2000 წლამდე საქართველოს მკეთრად ცირდებოდა წლიდან წლამდე რეალური სექტორის როლი და მნიშვნელობა დაწყებული მრეწველობა და სოფლის მეურნეობის დამთავრებული ბოლო წლებში ეს პროცესი როეთქვიან შებრუნდა და გაიზარდა აი თუ დააკვირდებით როგორც სოფლის მეურნეობის სილი ეკონომიკაში ისევე გადამამუშავებელი მრეწველობის სილი და გათვალისწინებულია რამდენიმე მსხვილი საწარმოო შენობა იმის იმედი ანუ ეს სრულული და ოცნება რომ აღდგება ეს გიგანტური წარმოებები რომლებიც იყო საბჭოთა კავშირის დროს ჩაფშენებელი და ასე შემდეგ ეს დავიწყოთ ამას ფიქრი, იმიტომ რომ საქართველოს მაშინ იყო ინტეგრირებული ერთიან საბჭოთა კავშირის დირექტული ეკონომიკის სისტემაში. დღეს თავისუფალ საბაზო ეკონომიკა ნიშნავს, რომ თავისუფლად უნდა აღირჩიოთ პარტნიორები და უნდა იმუშაოთ ბაზარზე და არა იმაზე, რომ გეგმა შევასრულოთ და გარდამავალი დროშები მივიღოთ. ზოგადად, თუ ისე თეზას ვიმეორებ, ჩვენ თუ გვექნება სწორი სტრატეგია იმისაც, თუ განვითაროთ მრეწველობა, მათ შორის გადამამუშავებელი, ეს აუცილებლად გამოიწვევს მოთხოვნას, მოთხოვნილებას აგრარულ პროდუქციაზე. დღეს დგომარეობით ჩვენი სოფლის მეურნეობა არის საკმაოდ ჩამორჩენილი ტექნოლოგიური და ჩემი ძლა გითხრათ ამოდრო მოცნავ ქვეყნებისგან დაახლოებით 80-100 წლით, ანუ მთელი ერთი ისტორიული ეპოქით. ცალკე სოფლის მეურნეობა რო ავიღოთ და დანარჩენი დარგები ერთად საშუალოდ შრომის წარმოებლურობა სოფლად არის 1000-ჯერ უფრო დაბალი ვიდრე ეკონომიკის დანარჩენ დარგებში. დასეთ პირობებში ინვესტიციების მოცულობა სოფლად არის დაახლოებით 4-ჯერ უფრო დაბალი წამოსული უცხოური ინვესტიციებისა ვიდრე საქართველოს სოფლის მეურნეობას უკავია საქართველოს ეკონომიკაში. მაშინ როცა პირიქით უნდა იყოს. ესე იგი ჩამორჩენილი გვაქვს და კიდევ უფრო ნაკლებია მოსახლეობის ერთეულზე და რეთქენ სასოფლო სამეურნეო საორგანოებზე კაპიტალი. რამდენიმე რიცხვს შემოგასვლებთ მაკროვ განვითარებული და ნაკლებად განვითარებული ქვეყნების სოფლის მეურნეობას რომ ეხება, ოღონდ ერთი მსმენელი შემოვიერთოთ მანამდე. გამარჯობა. გისმენთ და დიახ. გამარჯობათ, გესმის ჩემი ხმა? გესმის. მე არა ვარ ახლა დიდი ბოდიში არანაირი ეკონომიკის დოქტორი, მაგრამ ძალიან კითხვა მაქვს მარტივი, ბატონო ჩემო, მე მყავს, მაგ წარმოიდგინეთ, რომ მყავს 4 შვილი, ცხოვრობ სოფელში, ვაშ რომ ისმერენი ადამიანი. თუ შეიძლება მითხარით, ჩემთვის რა მნიშვნელობა აქვს ხელფას ვინ გადამიხდის? ქართველი, თურქი, არაბი თუ უცხო პლანეტელი? თავი მე მგონი ის არის, რომ ხელფასი ვიღაცამ გადამიხადოს და ხელფასი სახლში მივიტანო და ახლა ჩემი ეროვნება გაქრება, ეროვნებას დავკარგავს, სარწმუნოებას, ეს და ქრისტეს ვიწამებ თუ ალახს, ბატონო ჩემო, ამას თქვენ ნუ გადაწყვიტავთ, სახელმწიფო ნუ გადაწყვიტავთ, ამას მე გადავწყვიტავ და იმას კი ნუ გადამეწყვიტავთ, რომ უმუშევარი დარჩე. ჩემ რწმენას მე მივხედავ და ხელს ნუ შემიშვით, რომ უმუშევარი ვიყო. აი ეს არის ანაბანა და მე მგონი ესე საუბარი ხდება, მადლობა. აა ერთიდან და არ წახვიდეთ ხთობ წავიდა. იმიტომ რომ დაუშვათოთ კომბრამ, დაშვებაში მას არ დაუშვია, მიწა აქვს თუ არა. ესე იგი, სოფელში ვცხოვრობ და 4 შვილი მყავს, მაგრამ მე როგორ პირდაპირ ხელფასზე გადავიდა. თუ ის გულისხმობდა მიწის გაყიდვის ან მიწის იჯარით კაცემის შესაძლებლობას. პირდაპირ ეს როხსენებია და ადამიანზე, მაშინ ხო. მაგრამ მე მინდა აი ეს რიცხვები რო თქვი, ხო? ნუ მე მესმის რომ ეს არის შედარება, ეს არის ბონცების მოტანა. მაგალითად, შეერთებულ შტატებში ერთი ფერმერული მეურნეობა თურმე სურსათად უზრუნველყოფს საშუალოდ 126 მაცხოვრებელს, გერმანიაში 154 მაცხოვრებელს. ზოგადად ევროგაერთიანების ქვეყნებში საშუალო მაჩვენებელი არის 51 მაცხოვრებელი ერთ ფერმერულ მეურნეობაზე. და საქართველოში დამატებით ღირებულების რეალური მოცულობის გათვალისწინებით სოფლის მეურნეობაში დასაქმებულ ერთ ადამიანს მაქსიმუმ შეეძლოს თავისი ერთი ოჯახის გამოკვება ან თავისი. ესე. ა ამასთან რო შეხედო სასოფლო სამეურნეო სავარგულის საშუალო სიდიდე რამდენია აიმ ქვეყნებში და ჩვენთან მიიღებ აი წარმოუდგენელ ეს პროპორციას, ხო? გერმანიაში ეს არის ნუ შეერთებულ გერმანიაში ეს არის 30 ჰექტარზე ცოტა მეტი, შეერთებულ შტატებში საშუალო სიდიდეა თითქმის 90 ჰექტარი და საქართველოში არის ჰექტარ ნახევარი დაახლოებით.
ესე რომ ხო გასაგები ხა ჰექტარ ნახევარზე რა უნდა მოიწიო ისეთი რომ შენ გაანდიდებდე რა უნდა უქნა სოფლის მეურნეობას ის და თან ერთი ამბავი ცნობილია სოფლის მეურნეობაში რომ ეფექტიანია და უფრო ნაყოფიერია ყოველთვის მსხვილი მეურნეობა ვიდრე აი ესეთი წვრილი და გათითოკაცებული. როცა ლაპარაკი იმაზე რა უნდა ქნას ხელისუფლების სოფლის მეურნეობაში, რაღაცნაირად უნდა დაეხმაროს ალბათ განსხვილებას და კოოპერაციას ამ მიწისნაკვეთების ფლობელების, რაც აგი როყურებ ჩვენ 25 წელი არ გამოდის. არ ვიცი ცდილობენ, არ ცდილობენ, მაგრამ ნუ ფაქტია რომ არ გამოდის რა. კოოპერაცია ხსენდა, გამახსენდა ცნობილი ნათქვამი რომ დაბანწყალს ბავშვის გადაყოლის ან პროსტეტ სინდრომია, ესე იგი კოოპერატიული და კოლექტიური საკუთრებისადმი ისეთი მძლავრი და ნეგატიური დამოკიდებულება არსებობს და იმ საბჭოთა პერიოდის გამო რომ ის დადებითი პოზიტიური ელემენტები რაც ჰქონდა იმ კოოპერაციას ისიც იქნება გულბილყოფილი და დღემდე გარკვეული სინდრომი არსებობს. მართლა ფუნდამენტური სხვაობა კოლექტიური საკუთრება არის ის, რომ ის ეკუთვნის სახელმწიფოს და გლეხებს ამუშავებს მონებივით იმ კოლექტივში და კოოპერაციული არის, როცა ეს არის კერძო პირთა ერთობის საკუთრება. ნებოყოფლობის და საერთო ინტერესების რეალიზაციაზე და აი ამას უნდა ამ იდეას უნდა პოპულარიზაცია, ახსნა განმარტება, მეტი მუშაობა, რომ ეს თუ რამდენიმე ოჯახი სოფლო თქვათ კახეთში, ერთ სოფელში შექმნის თქვათ გარკვეულ კოოპერატივს მინი რუინის ქარხანას, ისინი აღარ იქნებენ დამოკიდებული თქვათ სუბსიდიებზე და თვითონ შეძლებენ ესე იგი ბაზარზე გარკვეული პროდუქციით და საკუთარი ნიშით დამკვიდრებას. რაც შეეხება წმენელის სარს სოფლის მეურნეობის დღევანდელ მდგომარეობას ერთი რამე შემიძლია გითხრათ, რომ საქართველოს აქვს ძალზე სუსტი ეკონომიკური პოტენციალი სოფლად და დღევანდელ უფრო მეტიც სასაქონლო წარმოების წილი აგრარულ სექტორში დღეს გაცილებით დაბალია ვიდრე ეს იყო ჯერ კიდევ 80-იან წლებში იმ თავისუფალი არათავისუფალი ეკონომიკურ პირობებში. რატომ? წარმოების მოცულობა არის მცირე და იმ ჰექტარ ნახევარი თქვენ აღწინეთ, იქ წარმოებული პროდუქცია არ არის საკმარისი იმისათვის, რომ რაღაც დიდი მოცულობით გავიდეს ბაზარზე. და ეს უკვე ასახავს პოულობს საქართველოს ექსპორტ-იმპორტის მოცულობაში აგრარული პროდუქციის პროდუქციასთან მიმართებაში. ჩვენ ყოველწლიურად გაგვაქვს დაახლოებით, უბრალოდ შემოგვაქვს 500-600 მილიონი დოლარით მეტი აგრარული პროდუქცია, ვიდრე გაგვაქვს. ანუ ამდენი რაოდენობის დოლარი გაედინება ქვეყნის პარგლებს გარეთ იმისათვის, რომ უზრუნველყოთ ჩვენი ქვეყნის მოსახლეობა ამ თვით პროდუქტით. ეს იქნება ხორცი იქნება, კარტოფილი იქნება, არძის პროდუქტები თუ ასე შემდეგ. ჩვენ შევეჩვეთ, რომ ცხოვრება მიდის ფასების ზრდის ნიშნით. იშვიათად რომ ნახო ფასების დაკლება, ხანდახან ნავთობპროდუქტებზე ბენზინზე იკლებს ხოლმე, მე ესე ხან მოიმატებს, მე დაიკლებს და მოკეთ აიგდებიან, მაგრამ რაც შეეხება სხვა პროდუქტებს, იქ დაკლებულ ფასებს ვერ გაიხსენებ. ნუ კვების პროდუქტებზე მაგალითად, რომელიც პირველი უპირველეს მოხმარების პროდუქტია, ფასები არ იკლებს, უნდა თქვა. უკეთ საუკეთ შემთხვევაში არ იკლებს და ჩვეულებრივ შემთხვევაში იმატებს. ლამსერეს მიიღო ნახეთ ჩვეულებრივ დინარებად ცხოვრების, მაგრამ მაინც ახსნა ჭირდება, იცით? ტემპს და რამდენად ტენდენციას. საქართველოში ას მივაწეროთ ეს, მივაწეროთ ინფლაციას, ანუ ფულის მსხვილობითი უნარის განუხრელ თუმცაღა ნელ ალბათ შემცირებას, ინვესტიციების კლებას, ანუ ფულის შემოსული ფულის კლებას და ცნობილია რომ 2016 წლის მეორე კვარტალთან შედარებით 2017 წლის მეორე კვარტალში 14%-ზე მეტით არის ინვესტიციები, პირდაპირ ცხოვრი ინვესტიციები დაკლებული. თუ კიდე რაღაც სხვა მიზეზები მოძებნა და თავისთავად იმათი მიზეზებით საინტერესო მოსაზრებია ინვესტიციების კლების და ინფლაციის. როგორც წესი, როცა საუბრობთ ამ თემ ეკონომიკურ მოვლენაზე, იქ ერთი ფაქტორი შედეგი არის, აი დამდგარი მოვლენა შედეგი. იქ ფაქტორთა მთელი გამა და აი თქვენს მიერ დასახელებული ინვესტიციების კლებაც არის ერთ-ერთი, თუმცა არა ერთადერთი ფაქტორი. აქ ლაპარაკი არის იმაზე, რომ ზოგადად ეკონომიკის და სასაქონლო ფულადი ურთიერთობების ისტორია, ეს არის ინფლაციის ისტორია და არა მარტო საქართველოს, მაგალითად ამერიკის შეერთებულ შტატებში ბოლო საუკუნის მანძილზე დოლარი
19 ჯერ გავაფასოთ, ანუ დღეს გვინდა დაახლოებით $19 იმ საქონლის შესაძენად, რომელიც იწარმოებოდა თქვა 1917 წელს ამერიკის შეერთებულ შტატებში. და ახლა რაღა უნდა თქვა, $1 იღებდა მაშინ. $1 იღებდა და ახლა უნდა $19. და ამას არაფერს არ დაუბრუნებს ამას ამერიკის ცენზების ბიურო რეგულარულად აქვეყნებს აღნიშნულ მონაცემებს. ჩვენთანაც ადგილი აქვს სამუშაო ძალის ღირებულების გაზრდას. ადგილი აქვს ალგორითმული კომპონენტების, მათ შორის იმპორტირებული ენერგომატარებლების გაძვირებას. ეს ყველაფერი ასახავს პრობლემებს ფაში და მიუხედავად იმისა, რომ თქვენ შეიძლება აწარმოებდეთ სახლში, თქო, ნატურალურ მეურნეობას და რაღაც ნაცას კიდეთ ბაზას, თქო, ყველაზე მარტივი მწარმოებლის რეალიზაცია. თქვენ რაღაც კავშირი თქო, გიგანტურ ინვესტიციებთან და ასე შემდეგ, მაგრამ იმის გამო, რომ თქვენ გიწევთ უფრო ძვირად ელექტროენერგიის, ბენზინის, ბუნებრივი აირის შეძენა, თქვენ უკვე შინაგან ხართ განწყობილი, რომ თქვენს მიერ წარმოებული პროდუქცია, რომელიც იგივე ტრადიციული კომპონენტების წყალობით იწარმოება, გააძვიროთ და უფრო ძვირად გაყიდოთ ბაზარზე. ანუ ამიტომ ფაქტობრივად ხდება ტალღისებური გადადინება, ერთი ფაქტორის და ერთ სექტორში გაძვირება იწვევს საქონლის ადრე თუ გვიან გაძვირებას მეორე სექტორში. ეს ერთი გარემოება. არის კიდევ ერთი, რომელიც უკავშირდება იმპორტს, როდესაც იმპორტირებული საქონელი ამათი მიზეზის გამო მკვეთრად მატულობს, იზრდება ფაში და ჩვენ ადგილობრივი წარმოების საშუალება არ გვაქვს, რომ მოვახდინოთ მისი ჩანაცვლება. თავის დროზე ესე იყო ნავთობპროდუქტებზე, ეხლა ამას აგვირდებით გასთან მიმართებაში, შეიძლება ეს იყოს მარცვლეული, ეს ბრინჯი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. კარგი, ეხლა ერთი რამ, რომელიც დაგვაბრუნებს მოქალაქეთა კეთილდღეობის ზრდასთან და საერთოდ ეკონომიკური განვითარების საკითხთან. როგორც ცნობილია, ეკონომიკურად განვითარებული და მკვეთრად წინწასული ქვეყნები არიან უფრო ურბანიზებული და არც ერთი უპირატესად აგრარული ქვეყანა არ არის კარგად განვითარებული, არც ეკონომიკურად, არც პოლიტიკურად სხვა შორის. ისევ თუ რაღაც რიცხვებს მიმართავთ, მაგალითად საქართველოს ცნობილია, რომ საფრთხის მეურნეობაში ჩაბმულია, ყოველშემთხვევაში ითვლება, რომ ჩაბმულია მოსახლეობის 53%. შეერთებულ შტატებში საფრთხის მეურნეობაში დასაქმებულთა რიცხოვნობა დაახლოებით 3 მილიონი ადამიანია, რაც არის იქაურ დასაქმებულთა 1.6%. გერმანიაში არის დასაქმებულთა თითქმის 3% საფრთხის მეურნეობაში. როგორი ეკონომიკა აქვს, ხა არ ვთქვით რომ ვიცით, მაგრამ წარმოდგენა გვაქვს. მე მინდა გითხოთ, თავრობის აი ეს ზომები, რაც ახლა ჩვენ ახსენეთ განაცემის დასაწყისში, ეს წახალისებს ურბანიზების პოლიტიკას. ურბანიზაცია თავისთავად სიკეთე არ არის, მაგრამ რაც უფრო მეტი ადამიანია სოფლის მეურნეობაში დასაქმებული, ხო, მით უფრო ღარიბია ქვეყანა, შეიძლება ითქვას რა. და მით უფრო ნაკლებია მიწის ფართობი, რომელიც მოდის ერთ მეურნეობაზე, იმიტომ რომ ბევრი ადამიანია. შესაბამისად, რაც უფრო ნაკლებია მიწის ფართობი, მეტია მისი არაეფექტიანობა. ამიტომ ურბანიზაცია შეიძლება იყოს გამოსავალი. და ამ ხრივ რა სამჩნევთ საქართველოს მთავრობას? მე გააზრებულ პოლიტიკას სამჩნევთ. არის ეს ტერმინი კენჯის ყოში მონაცლეობა ფეხებით. როდესაც ადამიანები პროტესტის ნიშნად გამოხატავენ არ ამედიან და ასე შემდეგ. ჯერჯერობით სოფლის მეურნეობის მოსახლეობის შემცირება ხდება ანალოგიურად მსგავსისა, იმიტომ რომ მცირდება შრომისუნარიანი ყველაზე რეპროდუქციულ და კვალიფიციურ ასაკში მყოფი მოსახლეობის რაოდენობა, აღწერებს შორის ეს თითქმის 25% შემცირდა და სოფლად მაქვს ჩვენ მთელი რიგი რეგიონები, სადაც საშუალო ასაკმა უკვე საგრძნობლად გადააჭერა ფერტილური, ქალთა ფერტილური ასაკი იგულისხმება ზედა ზღვარს. სადაც ზღვარი არის 59 წელი, საშუალო ასაკი ამ რაიონში ქალისა და კაცის უკვე 53-54 წელი. ბრწლა? კი, რა თქმა უნდა, ირაჭის აჭალეჩხუმში ესეთი მდგომარეობაა. და იქ მთავარი შემოსავლის წყარო არის სოციალური დახმარებები, პენსიები. ამიტომ წარმოება იქ არ არის და ნაკლებადაა განვითარებული. урбанистика урбанул განვითარება გულისხმობს არა ფიზიკურ გადაადგილებას, თქვა ეხლანდელი სასოფლო დასახლებული პუნქტებიდან ქალაქებში, არამედ სოფლ ადგილებში ცხოვრების იმ სტილისა და წესის შეტანა, რომელიც დამხსნელია урბანული
ცხოვრების წესისათვის, ესე იგი შესაბამისი ინფრასტრუქტურა, დასაქმების ფორმა, სამუშაო და სამუშაო დროის შევსება მაგალითად. აი რა შეიძლება ვფიქრო იმავე რაჭალა ჩხუმს ახლა. მრეწველობის კულტურა, მრეწველობის განვითარება, ტურიზმი, შეიძლება სხვადასხვა მომსახურების განვითარება და შემდეგ წარმოების განვითარება შეიძლება. აქვს რაჭას აქვს ბევრი დაწყებული საბადოებიდან დამთავრებული უნიკალური ღირსშესანიშნაობები, ტურისტული პოტენციალია, შეიძლება სუბკომერციულობის განვითარება, კვების გადამამუშავებელი, ენერგეტიკის და ასე შემდეგ. ამიტომ ფაქტობრივად შეიძლება ადამიანი ცხოვრობდეს სოფელში პირობით სოფელ სხვაში და ის იყოს დაკავებული აბსოლუტურად არა აგრარული საქმიანობით. მეტუმეტეს დღეს ინფორმატიკის და კომპიუტერული ტექნიკის პირობებში სამუშაო ადგილის ყოფნა და დავალების შესრულება არ არის აუცილებელი რომ ემთხოვდეს რომელიღაც ოფისის ან მის ტერიტორიას. ამიტომ ფიქრობ ამ მიმართულებით შეიძლება გარკვეული ნაბიჯების გადადგმა. ეს გამოიწვევს თანდათანობით შემცირდებას აგრარულ სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა და სოფლად მაცხოვრებელთა რაოდენობა იქნება სხვა კატეგორია და აგრარულ სექტორში დასაქმებულთა რაოდენობა სხვა. შეიძლება ისინი ტერიტორიულად ერთ წერტილში იცხოვრონ, მაგრამ სხვადასხვა ტიპის საქმიანობას ეწევა. აბსოლუტურად განსხვავებული ტიპის საქმიანობა. მაგალითად გერმანიაში, თქვენს მიერ ნახსენებ გერმანიაში, იქ ბევრი ცხოვრობს სოფლად და აბსოლუტურად ურბანული ტიპის ყველაფერი აქვს. კომუნიკაციები, თბილი, ხელმისაწვდომი, კომუნიკაციები, ტელეფონი, გზა, ფოსტა და ასე შემდეგ. ამიტომ ისინი სარგებლობენ ცივილიზაციის სრული მონაპოვრებით, ამავე დროს ეკოლოგიურად სუფთა გარემოში, შედარებით წყნარ ვითარებაში და ამით რეტყვიან რა თუმცა რაღაცას მიდოდეთ გერმანია იგი ესტონეთს მაგალითს იგივე თქმა შეიძლება, სადაც პირიქით ქალაქის ხელმძღვანელობა ცდილობს როგორმე გადაიბიროს სოფლად მაცხოვრებლები, დაინტერესოს რომ ჩაბოვიდნენ იცხოვრონ იმუშაონ ტალინში. მითხრინდეს რომ ქალაქის კომუნალური ტრანსპორტი 2013 წლიდან არის აბსოლუტურად უფასო ესტონელის მოქალაქეებისთვის, უფასოა შეგიძლია იმგზავრო. მაგრამ მაინც ისინი ამჯობინებენ სოფლად თამეთ ფერმერულ მეურნეობებში ცხოვრებას, იმიტომ რომ მათ შემოსავალი აქვთ, სხვა პირობები აქვთ კომუნალური და ასე შემდეგ და ამიტომ მათთვის ერთხელ ქალაქში ცხოვრება აბსოლუტურად ინტერეს არ წარმოადგენს. ხო, თქვენ აღწერეთ ძალიან განსხვავებული ვითარება ამ ქვეყნისაგან. ხო, ან ესტონეთს არ გულისხმობ მარტო, მე ის რაც თქვენ თქვით რომ შეიძლება წაადგეს საქართველოს ამ თემ მხარეს ცივილიზაციური განვითარებისთვის მსგავსი აფეი აქ არ შეინიშნება. ხო, ყოველ შემთხვევაში ეხლა რეტრონა თუ სერიული არ დავიწყეთ, ესე იგი სულისეთ მომავალში ვიქნებით და არსებობს მრავალი ქვეყნის გამოცდილება, ყოფილი სოციალისტური ქვეყნების, ცენტრალური აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნების გამოცდილება და ჩვენ ველოსიპედი ხელახლა არ უნდა გამოვიგონოს. ხო, ჩვენ ახლა ისე ვლაპარაკობ თითქოს და აი ამ ურბანული საქმიანობის შეტანა არალბანულ ადგილებში და სხვადასხვა ტიპის საქმიანობით გამდიდრება იმ ადგილების, სადაც ახლა ოპერაცია სასოფლო სამეურნეო საქმიანობას ეწევიან, უბრალოდ პოლიტიკური ნების საკითხი იყოს და მეტი არაფერი, მაგრამ ასე ხომ არ არის. იქ ადამიანებს ჭირდებათ, უნდა ჰქონდეთ ცოდნა აი ამ ეწ ქალაქური საქმიანობის შესაძლებლად, ხო? რა იმუშავონ და იქ ცოდნა სად არის? ან თქვათ შეიძლება სხვას ცოდნას, სხვას კონდეს ეგ ცოდნა და იქ არ უნდა დეს წასვლა. ჩვენ ჯერჯერობით რო ეთქვენ ეს ინერციით მოვდივარ და ეროვნული ესე ტერმინი რო ვიხმართ, ეროვნული გენეტიკური მეხსიერება, რო ეთქვენ წარსულის გამოცდილება, ჩვეები უნარებით ცდილობთ რაღაც შევინარჩუნოთ და იმასაც და საჭირო ახალი ინფორმაციული მძლავრი ეთქვენ. ეს მეხსიერება საბჭოთა უფრო თუ საბჭოთამდელი? საბჭოთამდელი უფრო, ხოლო საბჭოთა პერიოდის დროინდელი ისიც მეტნაკლებად ითვალისწინებდა იმ გამოცდილებას, აგრარული კულტურა, წარმოება, დამუშავება, ტექნოლოგიები და შემდეგ აი მიწასთან მიმართებაში, მაგრამ ცხოვრება წინ წავიდა. ახლა ვიტყვი როგორ შეიძლება ვთქვა მე-19 საუკუნის ჩვენი წინაპრების ცოდნითა და გამოცდილებით რაღაც წარმატებებს მივახციოთ კიდე იგივე აგრარულ სექტორში. იქ სელექციური სამუშაოები იქნება თუ სხვა სახე. ივანე მუხრანბატონის გუნის მეურნეობა ვიცი რომ იყო სამაგალითო მაშინაც. და ამიტომ საჭიროა ნოუ-ჰაუს ცოდნის მასობრივი შეტანა, არა მარტო აგრარულ კუთხით, არამედ აბსოლუტურად ცხოვრების ყველა სფეროს მიხედვით და ზოგადი განათლების ამაღლება. ესე იგი ჩვენი საზოგადოება
შეეგუა თუ შეეჩვია საბაზრო ურთიერთობების არსებობას, მაგრამ ახლა საჭირო რომ ეს ორგანულად იქნას გათავისებული და დამოკიდებულება სახელმწიფოს მიმართ აღარ იყოს ისეთი აი პატერნალური, რომ აი სახელმწიფო ყველაზე პერსონა იზრუნოს და თქვენ უპატრონოს. მინდა დავაბრუნდეთ იმ საკითხს, რასაც უპირატესი დრო დაუთმენ ჩვენი გადაცემის და ერთი კომენტარი გაგაცნოთ, ისევ და ისევ ლაპარაკია მორატორიუმზე, ან რითაც დავიწყეთ იმ დრო დავასრულოთ. ეს ეკუთვნის თქვენს კოლეგას, ეკონომისტ ბესო ნამჩავაძეს. აი რა ამბობს ის, ჩვენთან ამას რადიო კომერსანტი ავრცელებს. ჩვენთან ბანკებში და მიკროსაფინანსო ორგანიზაციების მფლობელობაში ძალიან დიდია უცხოელების წილი. მხოლოდ ერთი ორი ბანკია, სადაც უცხოური კაპიტალის წილი მცირეა. რომ არა ეს ცვლილება იგულისხმა მორატორიუმში გამონაკლისების დაშვება. რომ არა ეს ცვლილება მიწის მფლობელს ბანკში გაუჭირდებოდა მიწა უზრუნველყოფის ფორმით ჩაედო და ასე გამოედანა სესხი. ეს სოფლის მეურნეობის განვითარებას ხელს შეუშლიდა. ისედაც ბანკი მოხარული არ არის ხოლმე, რომ მიწა ჩაედოს უზრუნველყოფაში, თუ ის არ არის რაიმეთი სტრატეგიული. ამით ერთგვარად ბანკები დააინტერესეს. წინააღმდეგ შემთხვევაში სასოფლო სამეურნეო მიწაზე ადამიანი ვეღარ აიღებდა სესხს, ანუ ბანკი მიწას უზრუნველყოფაში აღარ ჩაიდებდა. ფაქტობრივად აზრი არ ექნებოდა, რადგან ფერმერი თუ სესხს ვერ დაფარავდა, ბანკი მიწას მფლობელობაში ვერ წამოიღებდა და გაიზრდებოდა რისკი. შედეგად თუ 10%-ად სესხს აძლევდნენ ფერმერს, ამის შემდეგ 10% განაკვეთი გაიზრდებოდა. მიწა როგორც უზრუნველყოფის აქტივი გახდებოდა უფრო მაღალრისკიანი. ხა აქედან გამოდის ლოგიკურად, რომ რაკიღა მთავრობა უშვებს ამ გამონაკლისებს, მიწა როგორც უზრუნველყოფის აქტივი შედარებით დაბალრისკიანი იქნება. რატო? ნუ აქ კომიტის ფასში არის საქმე და არა მორატორიუმის მოხსნაში. ხო, ბანკნია ის მიწა აღერს რა. ხო, რა თქმა უნდა, მიწა აღერს და აქ ლაპარაკია მიწის თქვა ფასის უცვლელობის პირობებში არა პროცენტად მისცემდა სესხს ბანკი, თქვენ აგრო სექტორში დასაქმებულს. აი ამაზე ლაპარაკი. თქვა 10%-ად თუ 25%-ად. თორე მიწის ნაკვეთი 1 ჰექტარი იქნება ჩადებული თქვათ 1000 ლარად თუ მილიონ ლარად, ეს უკვე არის იმას დამოკიდებული, როგორია ფასარმოქმნა აღნიშნულ სახის მიწაზე. სამოსაზრებაც არის, ეს ეკუთვნის ბატონ მაკალათიას, ის გახლავთ ეკონომიკური პოლიტიკის ექსპერტთა ცენტრის არასაბთო ორგანიზაციის ხელმძღვანელი, მოდი მის ციტატასაც წავიდეთ, ხო? და ბანკები და საფინანსო სექტორიც კერძოა, თუმცა როდესაც კერძო სტრუქტურა მონოპოლისტია და ბაზარზე თამაშის წესებს განსაზღვრავს, ამ შემთხვევაში გაუმართლებელია ეს მონოპოლის დაშვებაზე ალბათ. რაც შეეხება იმას, თუ რატომ არ შევიდა გამონაკლისებში სადაზღვევო სექტორი, ვთვლი რომ თავრობის ხრი ამაში ხელის შეშლა. როდესაც კერძო მესაკუთრეების რაოდენობა იკლებს, შესაბამისად ცივდება დაზღვევით მოსარგებლე მომხმარებლების რაოდენობაც. სადაზღვევო კომპანიებს არ აქვთ ინტერესი. არსებობს სადაზღვევო პროდუქტები, თუმცა არის არაეფექტური, მაღალპროცენტიანი და გამოყენება დიდი არ აქვს. იმისთვის, რომ აგროდაზღვევა ხელმისაწვდომი იყოს, აუცილებელია მომხმარებლების დიდი რაოდენობა არსებობდეს. მაგალითად, ადამიანს საკუთრებაში აქვს 5 ჰექტარი მიწის ნაკვეთი და მისი ღირებულება არ აღემატება, ვთქვათ, 10000 ლარს. აღნიშნული ფართის დაზღვევა გამორიცხულია. იმ შემთხვევაში, თუ ამ აქტივის ფასი ექნება 100 აქტივების ფლობელთა რაოდენობა, თუ ამ აქტივის ფასი ექნება 100 აქტივების ფლობელთა რაოდენობა, გაიზრდება კონკურენცია წავა და სადაზღვევო სექტორი პროდუქტების გამავითარებელი და გამრავალფეროვნებით უფრო დაინტერესებული იქნება. ანუ ამ ბატონს მიეჩნია არსებით ნაკლადის, რომ მხოლოდ ბანკებისთვის დაუშვა გამონაკლისი მორატორიუმში მთავრობამ და არა კონკრეტულ სექტორისთვისაც. რა შეესაბამება სამცხეო თუ საბედნიეროდ ზოგადი კანონზომიერება არა მარტო ქართული არამედ მსოფლიო ლიკვიდური სახსრების ყველაზე დიდ მასას ფლობენ საკრედიტო დაცულებები პირველ რიგში კომერციული ბანკები, მე მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ასე შემდეგ და სწორედ მათ უნდა მიმართოს პოლისტვის ახლა სხვა ახლა ვერ მიმართავ თქვათ წერილთა კავშირს და თქვათ თეატრალურ საზოგადოებას მათ თვითონაც უჭირთ ფული და სენს ადრეთუგიან ბანკებს მიმართავენ განსაკუთრებულ შემთხვევებში. ანუ ეს რეალობა და რეალობიდან უნდა ამოვიდეთ. თავარია სახელმწიფომ უნდა იზრუნოს რეტყვია ინტერესთა დაბალანსებაში, რომ როდესაც ერთი რომელიღაც იდეის ან ბიზნეს რეალიზაციის შემთხვევაში არ დაზარალდეს სახელმწიფოს და საზოგადოების გრძელვადიანი ინტერესები. ეს კრიტერიუმი უნდა ქონდეს და იქ მიკერძოებული დამოკიდებულება, რა თქმა უნდა, იყოს აპრიორი გამორიცხული. როიტყვიან ეს ფავორიტებიანი ესეთი სოციალური ჯგუფი ან ინსტიტუტი სახელმწიფოს მმართველობას
ხელისუფლებას არ უნდა ყავდეს და იმედია ჩვენი ხელისუფლება აღნიშნული პრინციპით მოქმედებს. დიდი მადლობა ბატონოსო სოსვარჩვაძე, ეკონომიკის დოქტორი, პროფესორი გახდათ ჩვენი სტუმარი დღეს პიკის საათში. პიკის საათს ამით ვასრულებთ თია ბიჭაშვილი, ხმის რეჟისორი ნინო რამიშვილი, პროდიუსერი, მადლობა მსმენელებს დავით ბაიჭაძე, უძღვებოდა პრემიალ გადაცემას ორშაბათამდე, ნახვამდის. საღამოს პიკის საათი. საინფორმაციო ანალიტიკური პროგრამა. დავით პაიჭაძესთან ერთად.